ევროკავშირის ბაზარზე ჩვენ რომ მოხვდეთ, აუცილებელი არის სკის შეცვლა. აი ნახეთ, ეს უკვე მოძველებული სკებია. ახალციხეში სოფელ მუსხში მეფუტკრეს ზაზა ივანიძე თაფლის ევროკავშირის ბაზარზე გასატანად ემზადება. მისმა თაფლმა ამერიკასა და ევროპის სხვა ქვეყნებში გამოფენებზე მოწონება უკვე დაიმსახურა. თუმცა იცის რომ ევროპულ ბაზარზე დასამკვიდრებლად საფუტკრაში ბევრი რამის შეცვლა მოუხდება. ეს არის ახალი თანამედროვე სკები, რომელიც უფრო მარტივია მუშაობის დროს. დადანისკები რომ რუტის კით უნდა ჩაანაცვლოს ეს პირველი პირობაა. აქედან ამოღებული თაფლის კუსტარულად დამზადებული ციბრუტები დაწურვა კი დაუშვებელია. საჭიროა თანამედროვე აღჭურვილობის ციბრუტების შეძენა. როგორც არის აგერ ეს თანამედროვე საწური, რომელიც შედგება ნერჟავე ეკისაგან, სადაც ამ მასში გამოწურული თაფლი არანაირ სხვა ბაქტერიებს და მინერალებს არ შეიცავს ლაბორატორიის გასინჯვის დროს. რძის ბიტონებში ეკოლოგიურად სუფთა დაწურული თაფლი რომ ევროკავშირის ბაზარზე გაიტანო, ამისთვის შენახვის პირობებიც უნდა დაიცვა. ალუმინიდან გადადის ის თავისი თვისებები, რომელსაც აკარგინებს თაფს თავის არომატურ და გემურ თვისებებს, სადაც უკვე ეს ლაბორატორია სინჯავს. ჩვენ გვირჩევენ თანამედროვე თაფლის წარმოებასა და ჭურჭელს ასეთ პეშევო ჭურჭელში. ზაზა ივანიძე 140-ისკიდან ყოველწლიურად საშუალოდ 2-3 ტონა თაფლს იღებს და მას მხოლოდ რეგიონში ასაღებს. უფრო ფართო ბაზარზე გასასვლელად სახელმწიფოს ხელშეწყობა სჭირდება. დღესდღეობით ჩვენ ვყიდით ასეთ კილებში, მაგრამ უკვე აუცილებელი არის ეტიკეტი და დაფასოება, რომელიც უკვე გაავა ევრო ბაზარზე. მესხეთში მეფუტკრეები დარწმუნებულები არიან, რომ გარდა თაფლისა ევროპულ ბაზარზე ფუტკრის სხვა პროდუქტების წარმატებით გაიყიდება და თაფლის შემდეგ რეგიონიდან ევროპაში დინდგელი, ფუტკრის რძე და სანთელი გავა.